მოგესალმებით, ეს აგროსიახლეებიან და როგორც ყოველთვის მე ჟურნალისტი ბელა გელაშვილი რეგიონებსა და სოფლებში მიმდინარე ტენდენციებზე გიყვებით. დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. ცხეთას გენგეგმა ჯერ კიდევ არ აქვს. ქალაქში 7 წელია მორატორიუმია გამოცხადებული, რაც ყველანაირ ახალ ეკონომიკურ აქტივობას და განაშენიანებას ოფიციალურად კრძალავს. თუმცა როგორც ადგილობრივები ამბობენ, ერთეულები მშენებლობას მაინც ახერხებენ. Წლებია გენგეგმა სამი წერტილის, აქოლისის, იუნესკოს და საკრებულოს ირგვლივ მოჯადოებულ წრეზე მოძრაობს. ჩვენს კითხვებზე პასუხი მცხეთის საკრებულოს უმრავლესობამ არის სურვა. Убрало фикция ту საყოველთაო мораториуმი, რა ეჭვები აქვთ ადგილობრივებს, რატომ გვემალებია მცხეთის საკრებულოში და რა ეტაპზე ახლა გენგეგმა, რომელშიც ჯამში 2 მილიონამდე ლარი ბიუჯეტის ფულია დახარჯული. Მას შემდეგ, რაც ბოლო დროს მცხეთაში ადგილობრივი თუ ცენტრალური ხელისუფლება პომპეუსის ხიდის პოპულარიზაციით და მისი ტურისტული მარკეტინგით დაკავდა, გადავწყვიტეთ გაგვერკვია. მცხეთის ახალი ტურისტული პოტენციალის აღმოჩენასთან ერთად, რა ეტაპზეა ქალაქის გენგეგმა, რომელიც წლებია მუშავდება და რომლისთვისაც ბიუჯეტიდან მილიონები იხარჯება. გეგმა კი არსად ჩანს. Амистис თავად მცხეთაში ჩასვლა და ადგილობრივებთან გასაუბრება გადავწყვიტეთ. ასევე გადავიღეთ კადრები, რომლითაც აშკარაა თუ რა დიდი დაღი დაასვა მორატორიუმმა ქალაქს. Модит нахოთ ახლა ჩვენი რეპორტაჟი და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავშლით თემას. ცხეთის ისტორიული ძეგლები იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში 1994 წლიდან იყო შესული, თუმცა თვითნებური და ქაოსური განაშენიანების გამო გაჩნდა რეალური საფრთხე, რომ ის ბაგრატის ტაძრის მსგავსად ამსიიდან ამოირიცხოს. Სწორედ ამის პრევენციისთვის 2015 წლიდან ქალაქში მორატორიუმი ამოქმედდა, რომელიც კრძალავს ყველანაირ მშენებლობას. Რაც ერთი მხრივ ადგილობრივი მოსახლეობის ყოველდღიურ ყოფას გაუსაძლის ხდის, მეორე მხრივ მათ ბიზნეს საქმიანობის გაფართოების თუ წამოწყების შესაძლებლობას ართმევს და თავად ქალაქის განვითარებასაც აფერხებს. ჟუჟუნა თომაძის ოჯახი 2011 წლიდან მცხეთაში 600 კვადრატულ მიწის ნაკვეთს ფლობს, თუმცა ვერაფერში იყენებს და უმოქმედო მიწისთვის ყოველწლიურად 200 ლარსი ხდის. Ამბობს, რომ მორატორიუმის მიუხედავად ერთეულები მშენებლობას მაინც ახერხებენ. Თომაძე შიშით ელოდება მცხეთის განაშენიანებისთვის ახალ გენერალურ გეგმას, რომელიც ამხანაგობა აქოლისმა უნდა შეიმუშაოს. შიშის საფუძველი 2011 და 2019 წლების გამოცდილებაა. 2015 წელს შპს სალი 2011-ის მიერ შექმნილი გენერალური გეგმა ადგილობრივმა საკრებულომ დაიწუნა. იგივე ბედი ეწია 2019 წლის აქოლისის შექმნილ გენგეგმასაც. Ის საკრებულომ კვლავ დაახარვეზა და არ დაამტკიცა. აი ხო, პირადად მე ჩემ ნაკვეთთან გამომდინარ, 600 კვადრატული ერთი სასახლე. ისეთი ადგილია, აი ჩემი აივნიდან ამ ადგილს გავცხერი ვარ ყოველ დღე. იყო ერთი განუვითარებელი ბუჩქები, ის ყველაფერი, ისეთი აუჩიშებელი. მან ისეთი ლამაზი ტერასული დასახლება გაკეთდება, მაგრამ გვეწინააღმდეგებიან. მიჩნდება ეჭვი, რომ არის ძალიან დიდი დაინტერესება. არ ვიცი, ზოგიერთი ბიზნესმენისგანაც, საპატრიარქოსგანაც და ცალკეული პიროვნებებისგანაც. ეხლა რო ვთქვა, რომ ადგილობრივი ხელისუფლება ძალიან თავგადაკლული იბრძოდა, მაგას ვერ ვიტყვი, მაგრამ ბოლო წლებში გააქტიურდნენ. კი, გააქტიურდნენ, დეპუტატებს მოინდომა იმას, მაგრამ არ წყდება ეს. არ წდება ამ დონეზე, ეს ამბავი არ წდება. ეს მოდის შორიდან. არ ვიცი, იმედი ქონდა წულუკიანის, რომ რაღაცას გააკეთებდა. ქალბატონი წულუკიანი ჩამობძანდა და პომპეუსის ხიდით დაინტერესა, ან არის ის პომპეუსის ხიდი და ან არ არის. ჩვენ აი ადგილობრივი მოსახლეობა მესაკუთრებს, კერძო მესაკუთრებს არავინ არ შეხვედრია. თქვენ წარმოიდგინეთ, ყოველ წელიწად 200 ლარამდე მიწის გადასახადს ვიხდი იმ ნაკვეთისას. აბა არ გადავიხატო, დამებლოკავენ მე პენსიას და იქნება შეზღუდვები. ვაგრძნობინებენ, რომ შეიძლება რაღაც ის, მაგრამ აი თქვენ მე აუქციონზე იყიდა ჩემმა შვილმა ეს ნაკვეთი, ჩემს ახალზე კი ჩემმა შვილმა იყიდა ეს ნაკვეთი, მაგრამ რატო გამოიტანეს? Рато, имтон имтаровის დროს იქნა. აი ამ ჭიდაობამ ის მთავრობა, ეს მთავრობა მოსახლეობა არის დაზარალებული. ეხლა რა ხდება? აქ უკვე შერჩევი თქმება. ზოგიერთები უშევნიათ გადაიხადონ ის ჯარი მან იყიდა და ან არა და აშენებენ. აშენებენ, როგორ არა? არცეთ მესაკუთრე დათმობას არ აპირებს. ეს არა ვარ ცოტა. სულ მცირე, ჩემი სიცი, სიაცნაკ 100 მესაკუთრე ვართ.
ეს ხო ცოტა არ არის არა, არაფერი არ აშავდება. ერთი ლამაზი უბანი, აი იტალიაში როგორ არის, საბერძნეთში როგორ არის. Რა უნდათ, აი რატო არ უნდათ, რომ რაღაც ახალი შეემატოს ცხეთას? Ай, амас вер хдебит. Оджахები, გაიზარდნენ ოჯახები. ვითარდები, რატო გონიათ რო აქშობადობა არის? ძალიან კაი, ისეთი კაი ახალგაზრდები ყავს, რომ მეტი რო არ შეიძლება, მაგრამ აბრა, აბა იწულებულები არიან იქიდან მიაშენონ, აქედან მოაშენონ, ამ მიშენებასაც უშლა. ესე იგი ფანჯარა რო გამოცვალო, აი მე მაგალითად აივნი შეცვალა. რატო უნდა უყურებდი ამდენ წელწადი კომუნისტებს დროინდელ აი აივანს? Ара, იმიტომ რომ ვიცი რომ მომადგებია. მე კიდე კანონმორჩილი ვარ. ყველანაირად ვეცნები რომ კანონში ჩავშლი, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ არის. აი ველოდებით. ცხეთის საკრებულოს წევრს ოპოზიციიდან მიაჩნია რომ წლების მანძილზე არსებული პრობლემის მოუგვარებლობა თვითმმართველობის ქმედუნარიანობასაც კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს და კორუფციული დაინტერესების საფუძვლიან ეჭვსაც იწვევს. აკოლისმა გააკეთა ამ ცხეთის გენგეგმა, მოიგონეს ესეთი რაღაცა რომ ცხეთას უნდა კონდეს 4 კარიბჭე. ერთი ვთქვათ ნატახტარში, ერთი ძექში, ერთი ნარეკვავზე და აი ამ კარიჭო ამ კერძო ტერიტორიებზე გაუკეთა ბიზნეს გეგმები ვიღაცას. და მცხეთას თვითონ ქალაქს მთლიანად მოუჭრა, გადაწყვიტა რომ და აი ეს მორატორიუმს ხო არ აქვს კანონის ზალა. აი ამ გეგმით დაეკანონებინა ეს რაც არის და უფრო გაემკაცრებინა, გააგდიდეს თქვათ რამშტატის ზონები, არქეოლოგიური ზონები, რომ არსა თქვათ არაბის გაკეთება შეიძლება და გააკეთეს საპირისპირო, ესე იგი ნატახტარში, ძექში ზუსტად არ მახსოვს, 4 კარიბჭე მცხეთის, სადაც კერძო მიწებზე გაუკეთეს ბიზნეს გეგმები ამ თახით. იქ უნდა შევიდეს ტურისტი, იქ უნდა მოემსახუროს ტრანსპორტი, იქ უნდა კონდეთ კვება, იქ უნდა კონდეთ სასტუმრო და მცხეთაში თვითონ უნდა მოიყვანოს. Убрало დაათვალიერებს და წაიყვანოს. Ну, შეიძლება ერთი რაღაცა სუვენირი იყიდოს. როცა თვითონ ქალაქს აქვს ამის საშუალება, თუ მისცემ საშუალებას, განვითარდეს. ცხეთელები არ ითხოვენ, რომ რაც მე მინდა, ის უნდა ავაშენო. ცხეთელები ითხოვენ, რომ დაადეთ კანონი, რისი მიხედვით რა სად რა შეიძლება, თავისი აკრძალები და იმის მიხედვით გავაკეთებთ. რომ კონდეს თავისი პატარა სასტუმროები და აი რასაც ხედავთ აქ ახლა ხიშჯიხურები რომ არის განლაგებული, სულ ყველას აქვს საშუალება 4-5 კვადრატი მაღაზია გააკეთოს და რაღაცა ლამაზი იყოს და მის ფარგლებში მოიხსნა. ამის საშუალებას არ აძლევს. იუნესკო არაფერს არ გზალავს, იუნესკო გეუბნება შემითახმეთ. Რა შეიძლება გაკეთდეს? შევთანხმდეთ, ერთად ჩამოყალიბდეთ, სად რა შეიძლება გაკეთდეს, გავაკეთოთ ზონები, სად შეიძლება თქვათ ერთსართულიანი, სად სამსართულიანი, სად როგორი ტიპის შენებლობა შეიძლება. შევთანხმდეთ ამაზე, მივიღოთ კანონი, გავაკეთოთ გეგმა და იუნესკო არ გეუბნება რომ არაფერი არ გააკეთოს. ეს რაღაცა დიდი ინტერესია ვიღაცის, არ ვიცი, ვისი ვიღაცის ინტერესია რომ ეს არ გაკეთდეს. როგორი ხლა აი ამ გაკეთებულ სახს სხვა სიტყვაზე ან სასტუმროს არ იმას ჯობია ეს ხიშჯიხურები რო დგას და იუნესკოს არ ვინმეს ეს მოსწონს, გამორიცხულია. ცხეთის განვითარების გენერალური გეგმისთვის ჯამში დახარჯული თითქმის 2 მილიონი ლარის მიუხედავად, წლებია ქალაქის განვითარება შეფერხებულია, რაც ადგილობრივი მოსახლეობის საფუძვლიან პროტესტს იწვევს და მათ ეკონომიკურ აქტივობაზეც უარყოფითად დაისახება. Имистვის რომ ჩვენი რეპორტაჟი მაქსიმალურად დაბალანსებული ყოფილიყო, ცხადია კომენტარისთვის პროცესში ჩართულ ყველა მხარეს მიუმართეთ. ამისთვის უპირველესად ადგილობრივ მთავრობას, ცხეთის მერიას მივაკითხეთ, სადაც ცხეთის ყოფილ მაჟორიტარ დეპუტატთან დიმიტრი ხუნდაძესთან გადაგვამის ამართეს. თუმცა ხუნდაძის თანაშემწემ გითხრა, რომ საკითხი კონფლიქტურია და ამ თემაზე ყველა მხარე შეთანხმდა მედიასთან კომენტარი არ გააკეთოს. დავუკავშირდით რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროსაც, რადგან სწორედ მან გაუფორმა ხელშეკრულება ცხეთის გენგეგმის შესადგენად ტენდერში გამარჯვებულ ამხანაგობა აქოლის, რისთვისაც უწყება მას 1.800.000 ლარი გადაუხადა. სამინისტრომ თავად კომპანიის წარმომადგენელთან გადაგვამის ამართა და საბოლოოდ არც აქოლისიდან ისურვეს ჩვენთან საუბარი, რადგან გვითხრეს, რომ არ სურთ თავის მართლების პოზიციაში ყოფნა. ცხეთის გენგეგმაზე საუბარს გავაგრძელებთ კულტურული მემკვიდრეობის ექსპერტთან, ცირა ელისაშვილთან ერთად, რომელიც ახლა ჩვენ დისტანციურად ჩაგვართვება გადაცემაში. მოგესალმები ცირა, მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ცირა, ცხადია ქალაქს როგორც არქიტექტურულად, ისე ეკონომიკურად სჭირდება განვითარება. ჩვენ ადგილზე ვიყავით მცხეთაში ჩასული, სიუჟეტიც მოვამზადეთ და ვხედავთ, რომ უკვე დაპაუზებულია ეს ქალაქი, რაც სერიოზული პრობლემაა როგორც მოქალაქეებისთვის, ასევე ბიზნესისთვის. ზოგადად ქალაქი ვერ ვითარდება.
თქვენი აზრით, რა არის გამოსავალი? აი, სად არის გამოსავალი თქვენი შეფასებით? რა შეგიძლიათ გითხრათ? Ქალაქი არის სოციალური ორგანიზმი, რაც რა თქმა უნდა მის სტატიკურ მდგომარეობას არის, მაგრამ როდესაც ვსაუბრობთ ახლა ცხეთის თქვათ ეკონომიკურ განვითარებაზე, გააჩნიათ ჩვენ რას გულისხმობთ ამ ერთის მხრივ რაოსნარი უწინარი კითხვის უკან. იმიტომ რომ თუ საუბარია იმაზე, უნდა განვითარდეს თუ არა ტერიტორიები ქალაქშენებლობითი თვალსაზრისით იმ ადგილებში, რომელ ტერიტორიებსაც აქვს ზონალური დაცვის სტატუსი, მაშინ ამ კითხვაზე პასუხი იქნება უარყოფითი. იმიტომ რომ არსებობს ისტორიული ქალაქის მართვის სახელმძღვანელო პრინციპები, რომელი პრინციპიც არ არის შექმნილი ერთი და ორი თქვათ დარგის ექსპერტის მიერ, არამედ ამაზე შეთანხმებულია კაცობრიობა. ამის აღსრულების მექანიზმებს გვთავაზობს UNESCO. ამას იცავს ეროვნული კანონმდებლობა ნებისმიერი ქვეყნის და თუ ჩვენ ვამბობთ, რომ მცხეთა არის ისტორიული ქალაქი და მცხეთა არის ისტორიული ქალაქი, მაშინ არსებობს ამ ქალაქის გენერალური გეგმის მიღმა და მისი არარსებობის შემთხვევაში, გენგეგმის არარსებობის შემთხვევაშიც არსებობს კანონმდებლობა, რომელიც ამ ზონებს აღიარებს, რომელიც ამ ზონებს იცნობს. არსებობს საერთაშორისო კონვენციები, რომელ კონვენციებზე ჩვენ მიერთებული ვართ და პარლამენტს რატიფიცირებული აქვს ის, და შესაბამისად ამ ზონების უგულვებელყოფა არ არის სწორი მიდგომა. აი აქ არის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, პრობლემები, როდესაც აი ამ კონკრეტულ კითხვაზე, რას ნიშნავს ქალაქის განვითარება, ჩვენ ვაწყდებით რაღაცნაირად კედელს, მაგრამ ამ კედელს არ ქმნის პროფესიული საზოგადოება, ამ კედელს ქმნიან უკვე ასწლეულების მანძილზე ის ჩინოვნიკები, რომლებიც პრინციპში უარს ამბობენ საერთაშორისო და აღიარებული კულტურული მემკვიდრეობის დაცვის პრინციპების აღსრულებას. გასაგებია, თუმცა ჩინოვნიკები ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვისაუბრეთ საკრებულოს წევრს, სხვა შორის უმცირესობიდან, რომელიც ამბობს, რომ ბოლო პერიოდში გააქტიურებულია ადგილობრივი მთავრობა და თვითონ მის ინტერესშიც არისო ამბობენ ამ გენგეგმის მიღებაო. მათ თავიანთი ძალებითაც კი გადაწყვიტეს, ესე ვთქვა, ამ გენგეგმის თავისი ვერსიის შექმნაც. თქვენ როგორ ფიქრობთ, ესე ვთქვა, რამდენად სწორად იქნება საბოლოო ვერსიაში, ესე ვთქვა, გაწერილი ყველა ის საჭიროება, რაც რეალურად ჭირდება მცხეთის განვითარებას? ანუ გულისხმობ იმას, რომ ერთი მხრივ აუცილებლად იყოს დაცული ისტორიული მონუმენტები და ის, რაც UNESCO-ს, ესე ვთქვა, UNESCO-შია შესული, და მეორე მხრივ ქალაქს მიეცეს განვითარების შესაძლებლობა. აი ეს რამდენად მოხერხდება, ესე ვთქვა, მივაღწიოთ ოქროს შუალედს? Проблема არ არის არსებული მონუმენტების დაცვის თვალსაზრისით მცხეთაში. ის რომ სვეტიცხოველი სამთავრო და ჯვარი თქვათ დაცული ძეგლებია, ამაზე არ არის საუბარი. საუბარი არის მათ დაცვის ზონაზე. დაცვის ზონა ეს არის უკვე კონკრეტული არეალები. არსებობს ფიზიკური დაცვის არეალი, არსებობს ვიზუალური დაცვის არეალი და არსებობს კიდე UNESCO-ს დაცვის არეალები, რომელ ტერიტორიაზეც, მათ შორის არქეოლოგიური დაცვის არეალებიც, რომელ ტერიტორიაზეც მისის ნაკვეთებად არის ეს ადგილები გაყიდული. აი ეს არის პრობლემა. და კიდე ერთხელ ვამბობ, თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ მცხეთის განვითარება გვესმის მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ამ კანონით დაცულ ტერიტორიებზე განაშენიანების უფლება უნდა დავუშვათ, მაშინ ეს არ არის ქალაქის განვითარება. პირიქით, ეს არის ისტორიული ქალაქის იერსახის განადგურება, ალბათ. და ამდე მიმართული გადაწყვეტილებები. რაც შეეხება გენგეგმას, მე ესეთი პრეცედენტიც კი არ მახსოვს. გენგეგმა არის აბსოლუტურად პროფესიული დოკუმენტი. გენგეგმას კიბერნეტიკოსი, იურისტი ვერ დაწერს, ხო? ამას ჭირდება თავი მრავალპროფილური ჯგუფი შექმნა, რომელიც მუშაობს სხვადასხვა მიმართულებით, არა? Ну, урбанистиდან დაწყებული, ისტორიკოსი დამთავრებული.
გეგმასთან მიმართებაში მე არ მახსენდება არც ერთ ქალაქში, საქართველოს არც უბრალოდ სხვა საერთაშორისო მაგალითების მოხდენით არ მახსენდება არც ერთი მაგალითი, როდესაც გეგმა შეიმუშავა სახელმწიფო ან მუნიციპალურმა ინსტიტუციამ. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის დარგის სპეციალისტების საქმე. საკრებულოს გადაწყვეტილება და ქალაქის მერის გადაწყვეტილება, ზოგადად მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილება, რომ ჩვენ გეგმას წარმოვადგენთ, ეს უბრალოდ ნონსენსია. ეს უბრალოდ არ არის. არ არის სწორი. ეს არ არის სწორი, ამას უბრალოდ ვერ გააკეთებ. ახლა მე დამავალეთ აბა ქირურგიული ოპერაციის დაგეგმვა. მე არა ვარ ამ დარგის სპეციალისტი, მე ამას ვერ გავაკეთებ. შესაბამისად, იმ ვითარებაში, როცა გვაქვს ერთი გენგეგმა, რომელშიც 160,000 ლარი გადავიხადეთ და დავიწყოთ, მე გვაქვს უკვე მეორე გენგეგმა, რომელშიც 1,800,000, კი ბატონო. და მას არ ვამტკიცებთ, მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო ექსპერტიზა მას გავლილი აქვს UNESCO-ში და დადებითად არის შეფასებული მეორე გენგეგმა. და ახლა გვინდა რომ ჩინოვნიკებმა წარმოადგინონ მესამე გენგეგმა, ეს უბრალოდ არასერიოზული მიდგომაა. აბა სათხედავთ გამოსავალს, ცირა ნახეთ, რაღაცა მოჯადოებულ წრეზე ტრიალებს ეს გენგეგმა მთავრობას, აქოლის, ანუ ამხანაგობა აქოლის, რომელმაც შეიმუშავა ეს გენგეგმა და ადგილობრივ მთავრობას, ანუ საკრებულოს, ესე ვთქვათ, შორის და სად უნდა გაიროეს ეს წრე, ანუ რა უნდა მოხდეს ამისთვის, თქვენ როგორ ხედავთ? აქ არის პოლიტიკური გადაწყვეტილება მისაღები. ნახეთ, რა შეასაქმოთ. ჩვენ ხო ვიცით რა შეა მთავარი პრობლემა, ხო? მიწის ნაკვეთები. ის მიწის ნაკვეთები, რომელიც თავის დროზე არასწორად დანაშაულებრივი გზით, კორუფციის გზით, თუ კიდე რაიმე სხვა ტიპის გადაწყვეტილებით იქნა გაცემული იმ არეალებში, რომელი არეალებიც არის დაცვის ზონის ფარგლებში. ახლა ეს უკვე არის მოცემულობა, ხო? კი ბატონო. ბოში, ამაზე მარტო მე არ ვსაუბრობ, ამაზე წლები უკვე საუბრობენ, რომ არსებობს ორი გამოსავალი აი ესეთ შემთხვევაში და სამართალ მეუკვიდრია ნებისმიერი ხელისუფლება, მათ შორის არა მისი მმართველობის დროს მიღებული გადაწყვეტილებების თაობაზე, არა? კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს გადაწყვეტილებები მხოლოდ ამ ხელისუფლების ბრალი არ არის, რომელიც ახლა 10 წელი არსებობს, მანამდეც იყო მსგავსი მიწის ნაკვეთები გაცემული, მხოლოდ ერთ წელიწადში 80 მიწის ნაკვეთი გაიყიდა არქეოლოგიის დაცვის ზონაში. წარმოუდგენელია, ხო ეს ციფრი? აი ასეთ შემთხვევაში, როდესაც ეს მოცემულობა უკვე როგორც სტატუს კვო არსებობს, არის ორად ორი გამოსავალი. ეს არის ადგილმონაცვლეობა, მაგრამ თუ ჩვენ გადავხედავთ ზოგადად მცხეთას, მის არა მხოლოდ ქალაქს, არამედ მუნიციპალიტეტს, ხო? ამდენი მონაცვლეობის საშუალება მიწის ნაკვეთებისა ამ ტერიტორიას არ აქვს ნამდვილად. აჰა. რჩება მაშინ გამოსყიდო ალბათ. მეორე გზა არის გამოსყიდვა. გამოსყიდვასთან მიმართებაში სახელმწიფო უნდა აიღოს ეს ტვირთი, რომელი ტვირთიც მან საკუთარ თავზე საკუთარი ნებით ასე ვთქვათ, თა თავის დროზე არასწორი გადაწყვეტილებების გამო და ჩათვალეთ, რომ ეს იქნება როგორც ურბანული სწორი გადაწყვეტილება, ასევე პოლიტიკური გადაწყვეტილება და ამ შემთხვევაში არა ადგილმონაცვლეობით, არამედ გამოსყიდვის გზით უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ გამორიცხულია, რომ UNESCO-ს ძეგლთან ნუსხაში შესულ ძეგლთან მიმართებაში მისი დაცვის არეალებში კერძო საკუთრების თვალსაზრისით მოხდეს ტოტალური განაშენიანება. კი ბატონო. და თუ კი არ მოხდა ასე ცირა, მაშინ რა საშიშროების წინაშე ვდგებით? ანუ რა საფრთხის წინაშე დგება მცხეთა? მაშინ საფრთხე არის ესეთი, რომ ზოგადად ჩვენ დავკარგავთ ჩვენი მემკვიდრეობის უზურპასეს ნაწილს. ამ შემთხვევაში მე გულისხმობ არქეოლოგიას, ხო? იმიტომ რომ ეს არქეოლოგია, რომელიც ახლა ამ ეტაპზე არ ჩანს, მაგრამ ცხეთასთან მიმართებაში ბარი სადაც არ უნდა დაარტყა, იქ ყველგან გვხვდება აი ეს მემკვიდრეობითობის ასე ვთქვათ პრინციპი, ყველგან არსებობს ამ თვალსაზრისით. ანუ ვარაუდი იმისა, რომ ძალიან მნიშვნელოვან ზეცთან შეიძლება გქონდეს საქმე.
მარტო სამაროვან სამაროვანის ტერიტორიებზეც ფიქრის გორაზეც არის ხო საუბარი რომ აი აქაც მიწის ნაკვეთებიდან გამომდინარე განაშენიანება უნდა მოხდეს რაც რა თქმა უნდა დაუშვებელია გარდა იმისა რომ ჩვენ უბრალოდ აი ამ ამას დავკარგავთ იმიტომ რომ არც ერთი მიწის ნაკვეთის მეპატრონე კანონიდან გამომდინარე არ მიმართავს კულტურის სამინისტროს იმისათვის რომ მოვიდნენ და არქეოლოგიურად შეისწავლონ ტერიტორიაზე აღმოჩენილი აი ამ ტიპის ნაშთები. შესაბამისად ჩვენ ძალიან ბევრ რამეს დავკარგავთ. მაგრამ მეორე არის კიდე საერთაშორისო რეპუტაციის თემა. UNESCO-ს ძეგლთა ნუსხაში დაახლოებით 1000 ძეგლია შესული მთელი მსოფლიოდან და მისი აი ამ ძეგლთა ნუსხის არსებობის მანძილზე მხოლოდ აი ხა მეოთხე დაემატა. მხოლოდ 4 ძეგლია ამოღებული სიიდან. მხოლოდ 4. ამ 4-ში ბაგრატის საკათედრო ტაძარი უკვე არის. თუ ჩვენ ძეგლთა მემართებაში დაგაგავიწყდეთ რომ აუცილებლად უნდა ითქვას რომ ცხეთა როდესაც შევიდა იუნესკო ძეგლთა ნუსხაში ის შევიდა აი ესეთი დეფინიციით. ეს იყო 1994 წელი. ქალაქი მუზეუმი ცხეთა. ნიშნავს რომ მთელ ურბანულ ტერიტორიას გულისხმობდა იუნესკო რომ მისი დასაცავი ობიექტი იყო არა კონკრეტული ძეგლები არამედ მთელი ზიანად ქალაქი. ზიანად ქალაქი. 2005 წელს ამ დეფინიციას შეეცვალა სახელწოდება და ის გახდა ცხეთის ისტორიული მონუმენტები. რაშიც იგულისხმება ცხეთის ჯვარი, სამთავრო და სვეტი ცხოველი. ანუ დაკნინდა ძეგლის ასე ვთქვა სტატუსი. არეალი ასევე სტატუსი, ხო? ასევე არ დაგავიწყდეთ რომ 2009 წელს იმიტომ რომ მართლა არასწორი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული ცხეთა გადავიდა იუნესკოს ერთი სიიდან მეორეში მსოფლიოს მემკვიდრეობის სიიდან ის გადავიდა იუნესკოს ძეგლთა ნუსხაში შესული ძეგლების საფრთხეშია აი ამ სიაში და ეს არის პირველი ნაბიჯი ძეგლის ამორიცხვისას ძეგლის ამოღების და იუნესკოს ძეგლთა ნუსხიდან ჩვენ თუ ამას გავაგრძელებთ, მიუხედავად იმისა, რომ ახლა ოფიციალურ ძირითაციაში ამ ცხეთა დაუბრუნებული, მაგრამ იმიტომ რომ შევაჩერეთ რაღაც კონკრეტული ინფორმები სვეტის ხოლის არეალში, რომელიც UNESCO-ს დაცვის ზონაა ამავდროულად, შესაბამისად ეს მექანიზმი ისევ ამოქმედება. UNESCO არ იღებს ერთ პიროვნულ გადაწყვეტილებას ყისიერად, არც ძეგლის მიღების და არც მისი ამოღების შესახებ. ეს არის დიდი პროცედურა, ძალოდიანი პროცედურა, თავისი გაფრთხილებებით, თავისი ანალიზით, თავისი მისიის გამოგზავნით, კომიტეტებზე განხილვით და ასე შემდეგ, მაგრამ თუ ეს პროცესი წავიდა და ამ შემთხვევაში ცხეთის მუნიციპალიტეტმა არ მიიღო, ან მოდით გულახდილები ვიყოთ და ვთქვათ, რომ ეს არ არის მხოლოდ მუნიციპალიტეტის დონეზე მისაღები გადაწყვეტილება, აქ მთავარი როლი ეკისრება კულტურის სამინისტროს, ხო? სახელმწიფო დონეზეა ეს საკითხი ასაყვანი. თუ გენგეგმასთან მიმართებაში რომელთანაც მეცამაქ რაღაც შეკითხები. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ გენგეგმა არ იყოს მიღებული. ეს შეიძლება იყოს განჯიშისაგანი, შეიძლება იყოს კამათის. კი ბატონო. მე არ მგონია რომ აკოლისის ჯგუფის მხრიდან ასეთი რაღაცნაირი იმპერატიული დამოკიდებულება იყოს მათ მიერ შექმნილ დოკუმენტზე და შესაძლებელია იქ რაღაცნაირი ასე ვთქვათ კონსენსუსის მიღწევა მათ შორის აი ამ გადაღებული კარიკატურების თემასთან დაკავშირებით მაგრამ ეს იმდენად მცირე მომენტია და ისეთი უნიშნელო ასე ვთქვათ მიზეზია რომ ძირითა დოკუმენტზე, რომელიც დოკუმენტის უნდა იყოს დაცვის გარანტია ცხეთისათვის. რომლის პირობებში ასევე უნდა იყოს დაცული კერძო საკუთრების უფლება, მაგრამ არა კულტურული მემკვიდრეობის პრინციპების ხარჯზე. შელახვის ხარჯზე. აი ეს არის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც მისაღებია ცხეთას. ეს არის ერთადერთი გამოსავალი, მე სხვა გამოსავალს ვერ ხედავ და რა თქმა უნდა, უნდა ვაღიაროთ ყველა მართლობის რეჟიმის დროს არასწორი გადაწყვეტილებები, რომ ჰქონდა მიღებული, ეს პასუხისგებლობა უნდა იყოს სახელმწიფო საკუთარ თავზე და ის კერძო მესაკუთრე, რომელიც ახლა ასეთ ზონებში ფლობს მიწის ნაკვეთს,
რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს სრულიად, ასე ვთქვათ, მათი უფლებები არ უნდა იყოს შელახული და გამოსყიდვის მექანიზმი უნდა იყოს ამოქმედებული. Сира, санам შემაჯამებელ, აი ბოლო კითხვას დაგისვამთ, დავაზუსტებ მაინც. თქვენ ახსენით ხო ჩვენთან საუბარში, რომ აკოლისის მიერ შემუშავებული ეს ბოლო ვერსია, რაც დაიწუნა მცხეთის საკრებულომ, არის საერთაშორისო, ესე UNESCO-ს ექსპერტიზის მიერ მოწონებული? კი, ეს დოკუმენტი არსებობს. კი ბატონო, ანუ საერთაშორისო ექსპერტიზა გაიარა და დოკუმენტი მოწონებული იქნა. კარგით, ახლა შემაჯამებელ კითხვას დაგისვამთ. მორატორიუმის მიუხედავად, ცირა, ჩვენ აქტიურად ვადევნებთ თვალყურს ეს მთავარი გზიდანაც კი ჩანს, რომ ცხეთაში მაინც მიმდინარეობს მშენებლობები. ანუ ერთი მხრივ მორატორიუმია გამოცხადებული, თუმცა რაღაც ახალი შენობები ჩნდება. ეს რა მესიჯია თქვენთვის? რაღაცა ფიქცია ხომ არ არის ეს, ესე ვთქვათ, მორატორიუმი და მაინც ახერხებს ერთეულები მშენებლობებს. ეს რა შეგიძლიათ გვითხრათ ამასთან დაკავშირებით? 2015 წელს, როდესაც ეს მორატორიუმი შემოვიდა, ეს იყო იზოლებითი მომენტი UNESCO-ს მხრიდან, იმიტომ რომ მან როგორც ინსტიტუციამ ვერ გაგვაგებინა, ასე ვთქვათ, ადგილობრივ დონეზე სახელმწიფოს ვერ აქვს მნიშვნელობა ცხეთისა და შესაბამისად მიიღო უმკაცრესი ფორმა მორატორიუმისა. რას გულისხმობ აქ, რომ არაფრის გაკეთების უფლება ამ მორატორიუმის ფარგლებში არ შეიძლებოდა, მათ შორის ასეთ მაგალითად წყლის მილების და კანალიზაციის და გაზის მილების. კი, რაც მოსახლეობას ძალიან აღიზიანებს. დაპირი ტვირთი იყო მოსახლეობაზე, მაგრამ ეს არ იყო მოსახლეობის დაჟჯის თემა. ეს იყო გადაწყვეტილების მიმღები ინსტიტუციების, ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის დაჟჯის მექანიზმი იყო UNESCO-ს მხრიდან, იმიტომ რომ მათ პირდაპირ გვითხრეს, რომ რადგან ვერ ხვდებით, რისი გაკეთება შეიძლება და რისი გაკეთება არ შეიძლება, ამიტომ არაფრის გაკეთების უფლებას არ გაძლევთ. აი მოკლედ, რომ გითხრათ, აი ეს მომენტი იყო ამ მორატორიუმის მთავარი არსი. ამიტომ რა თქმა უნდა, ის მთავარ ტვირთად სამწუხაროდ დააწვა მოსახლეობას და არა ჩინოვნიკებს და არა კაპიტალის მქონე ადამიანებს, იმიტომ რომ როგორც გვამბზანეთ, ამ ადამიანებისთვის გარემოება არ შეცვლილა და ახლაც კი მიმდინარეობს, ფიქრის გორას რო შეხედოთ თბილისიდან მომავალმა, ახლაც კი ნახავთ განსაკუთრებით ორომ მშენებლობას, რომელიც სრულიად წარმოუდგენელ ადგილას მიმდინარეობს. აი ეს არის კიდე კორუფციის და აი ამ კონექტურის თემა, რომ რის უფლებას არ აქვს მოსახლეობას და რის გამოც და ვის გამოც ეს მოსახლეობა ახლა არის ასეთ ქვეშია, ის ადამიანები მაინც ფლობენ იმის უფლებას, რომ საკუთარი ზრახვები და საკუთარი შეგულები აღარ მათთვის დაფინანსდება სამწუხაროდ. და ბოლო კითხვა, ცირა, საერთაშორისო პრაქტიკა ახსენეთ თქვენ და საინტერესოა, საერთაშორისო პრაქტიკით ასეთი ისტორიული ქალაქების გენგეგმის შესამუშავებლად რაიმე ვადები ხომ არ არსებობს? ზოგადად ჩვენთან არის, რომ ყველაფერი ფორსირებულ ტემპში ხდება, მათ შორის ცხეთის რეაბილიტაციაში რაღაც რამდენიმე წელი დამთავრდა ხო თავის დროზე. თავი დავანებოთ, ეს არ არის ვადაზე მიგული საკითხი, საერთაშორისო გამოცდილების თვალსაზრისით. ისეთი პატარა ქალაქები, როგორიც არის მაგალითად ვილნიუსი, ერთი ხუთი წელი და მეორე ხუთი წელი, ანუ ჯამში 10 წელი მიმდინარეობდა რეაბილიტაცია. და შეეხება დოკუმენტებსაც, ამასაც აქვს აღგონებული ვადა, ეს შეიძლება იყოს 2 წელი, შეიძლება იყოს წელიწად ნახევარი, გააჩნია რა ტიპის დოკუმენტებზე საუბარი. უნდა ითქვას ასევე, რომ გენგეგმა არ არის ის, რითიც მთავრდება ქალაქზე ზრუნვის, ასე ვთქვათ, სამართლებრივი მოცემულობა, იმიტომ რომ გენგეგმის შემდეგაც მისაღებია უკვე დარგობრივი გადაწყვეტილებები, რომელიც თბილისის დამემართებაში, მიუხედავად იმისა, რომ თბილისის მერიაც თავის დროზე ეწინააღმდეგებოდა ამ გენგეგმის მიღებას და ჩვენ ეს ჩაშლილი, ასე ვთქვათ, მექანიზმები, რომელიც გენგეგმის ფუნქციონირებისთვის მნიშვნელოვანი ნაწილია, თბილისის დამემართებაში არ გვაქვს. მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ მიღების შემთხვევაში, ცხეთის გენგეგმის მიღების შემთხვევაში, ისიც თბილისის ნაირად, მერე უკვე ამ დოკუმენტაციის მიღებაზე და მის აღსრულების მექანიზმების უზრუნველყოფაზე აღარი ფიქრებს სამწუხაროდ, მაგრამ აი ეს არის, რომ მე ცხეთაში ვერ ვხედავ ურბანულ პრობლემას, მე ცხეთაში ვხედავ პოლიტიკურ პრობლემას. შესაბამისად ეს პოლიტიკური პრობლემა არის პოლიტიკოსების შექმნილი,
და მათვე უნდა იყოს, რომ სხვა ინსტიტუცია არ არსებობს. საზოგადოება შეიძლება იყოს აქტიური, პროფესიული საზოგადოება შეიძლება იყოს პრინციპული, მაგრამ გადაწყვეტილებას იღებენ ჩინურები. შესაბამისად, ეს გადაწყვეტილება პოლიტიკურ დონეზე უნდა იქნეს მიღებული. დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის, ამომწურავი ანალიზისთვის. დაგემშვიდობებით, მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ კულტურული მემკვიდრეობის ექსპერტთან ცირა ელისაშვილთან საუბრობდით მცხეთის გენგეგმის დეტალებზე. ახლა უკვე შემდეგ სტუმარზე გადავალთ და გავაგრძელებთ საუბარს იგივე თემაზე, მცხეთის გენგეგმაზე. მცხეთის საკრებულოს წევრი თემურ აბაშიძეა ახლა დისტანციურ ჩართვაზე ჩვენს გადაცემაში. ბატონ თემურ, გესმით ხომ ჩემი ხმა? დიახ, დიახ, მესმის, გამარჯობა. ბატონ თემურ, რამდენად აქტიურია ადგილობრივი თვითმმართველობა ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემის მოგვარებაში, როგორიც არის მცხეთის გენერალური გენგეგმის შემუშავება? იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხია და მეთანხმებით ერთი მხრივ ვერ ვითარდება ქალაქი და მეორე მხრივ ფაქტობრივად დახარჯულია ბიუჯეტის თანხა და საკმაოდ სოლიდური თანხაც 2 მილიონზეა საუბარი. აქტიური რამდენად არის, მე ვატყობ, რომ ცდილობენ იყვნენ აქტიურები, მაგრამ რამდენად გამოდის ეს და თვითონ თემა აქტიური ქალაქის ხეთის მოსახლეობისთვის ყველაზე აქტიური თემა რაც შეიძლება იყოს, ამიტომ რომ 2016 წლიდან მოგეხსენებათ, ქალაქი ფაქტიურად ბლოკირებულია და არაფრის გაკეთება საშუალება არ აქვს ხეთელებს, აშენების, ფასადის შეცვლის, გალამაზების, საერთოდ ყველაფერზე მორატორიუმია გამოცხადებული და გზერდება ეს წლებია. ხა მოსახლეობას უნდა განვითარება, ზოგ სახლის აშენება უნდა, ზოგ სასტუმროს აშენება უნდა, მაგრამ ამ ყველაფერს ვერ ახერხებს აი ამ. ბატონ თემურ, ჩვენ ადგილზე ვიყავით ჩამოსული და კარგად ვიცნობთ ამ პრობლემებს. თქვენ საუბარში ახსენეთ, რომ ცდილობს ადგილობრივი მთავრობაო იყოს აქტიური ამ პრობლემის მოგვარებაშიო და საინტერესოა, რაში გამოიხატება ეს მცდელობა? რაში გამოიხატება ეს ცდილობა და ორჯერ მაგალითად დაბლოკა საკრებულომ და არ მიიღო თქვათ მოწოდებული გენგეგმა, რადგან ეს არ იყო ქალაქზე მორგებული, ეს იყო ვიღაცის კერძო ინტერესებზე მორგებული გენგეგმა. რა გიჩენთ თქვენ ამ ეჭვის საფუძველს, რატომ გონიათ რომ ვიღაცის კერძო ინტერესს არგებენ ამ გენგეგმას? ეს ეჭვი გაჩნდა იქიდან, რომ წარმოდგენილი, ბოლოს წარმოდგენილი შეფესე აკოლისის მიერ წარმოდგენილი გენგეგმა საერთოდ ქალაქის განვითარებას არ ითვალისწინებდა, არამედ ითვალისწინებდა მაგალითად სოფელი ნატახტრის, ძეგვის და ჯვრისმინდვრიანი ტერიტორიების განვითარებას, რომელიც კერძო საკუთრებაში ეს ტერიტორიები, სადაც იყო ვთქვათ ეს გეგმები გაკეთებული, რომ უნდა ქონოდა მაგალითად ქალაქ მცხეთას 4 კარიბჭე. 4 კარიბჭე უნდა ქონოდა მცხეთას და ეს კარიბჭეები განთავსებული იყო ქალაქ მცხეთის გარეთ. კერძო ტერიტორიებზე. კარიბჭეები გულისხმობდა იმას, რომ კარიბჭეებში უნდა ყოფილიყო სასტუმროები, ყველანაირი ინფრასტრუქტურა, მაგალითად ტურისტის მისაღებად. ანუ ეს კარიბჭეები ტურისტებს მიიღებენ, მცხეთაში მოიყვანენ, დაათვალიერებინებენ, დანარჩენს ყველაფერს თვითონ მოემსახურებიან. ისე რომ მცხეთაში არც სასტუმროში დარჩება ეს ტურისტი, არც რამე მოსახურებას მიიღებს, თვითონ აჭმევენ, ყველაფერს თვითონ უკეთებენ. ისე რომ მოსახლეობას ფაქტიურად ტოვებენ თამაშს. დამეთანხმებით, რომ მსგავსი პროექტების შემთხვევაში უნდა იყოს აუცილებლად ვინმე პასუხისმგებელი პირი და თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, ვინმე ამ საკითხში არის პასუხისმგებელი? პასუხისმგებელი პირი ფაქტიურად არავინ არ არის რეალურად პასუხი აგოს ამაზე, იმიტომ რომ პირველი ტენდერი გამოაცხადა საკრებულომ ან მერიამ და არ იყო ისეთ დითანხაზე, არამ შამში მეორე ტენდერი დითანხაზე, რომელსაც არის საუბარი, გამოაცხადა ინფრასტრუქტურის სამინისტრომ. ისე რომ ადგილობრივ დონეზე პასუხს ვერ მოსთხო. როგორც ხვდები, თქვენ უფრო ხედავთ მთავრობის პასუხისმგებლობის საკითხს, ხომ მართალია? ეს დიდ დონეზე არის გადაწყვეტილი, არ არის ადგილობრივ დონეზე გადაწყვეტილი და გადასაწყვეტი თემა. ბატონ თემურ, უკვე წლებია ეს გენგეგმა დადის ერთგვარ მოჯადოებულ წრეზე აქოლის მთავრობას და ადგილობრივ, ანუ მცხეთის მთავრობას შორის, ხომ ასეა? სად ხედავთ თქვენ გამოსავალს? აი, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ბოლოს და ბოლოს ამ ქალაქს, ისტორიულ ქალაქს ეღირსოს გენგეგმა? გამოსავალს მე ხედავ იმაში, კიდევ ახლიდან თახარვარ დაიხარჯოს და ეს რაღაც გარკვეულ ფინანსებთან არ იყოს, დამკვეთვა უნდა მოსთხოვოს აქოლის, შეასრულოს ის, რასაც უკვეთავს.
ქალაქ მცხეთის განვითარების გენგეგმა. Ара და ის რომ ქალაქის გარეთ თქვათ რაღაცა კარიბჩეების განვითარების გენგეგმა. Ეს უნდა მოსთხოვონ. Ано, თქვენ ფიქრობთ, რომ სახელშეკრულებო პირობები უნდა იყოს უფრო დეტალურად და გარკვევით მეტი სიზუსტით გაწერილი, ხომ ასეა? Იქნებოდა ალბათ დეტალურად გაწერილი, მაგრამ რატომ არასწოვენ ამ პასუხს და რატო უჭერს მხარს, თქვა თვითონ სამინისტრო ამ გეგმას? Ეს უკვე თქვენ საიდან გიჩნდებათ, აი რატომ გიჩნდებათ ეს განცდა, რომ თავრობა უჭერს მხარს გენგეგმას? Როდესაც ეს გენგეგმა, რომელიც აკოლისმა გააკეთა და წარმოდგენილი იყო მცხეთელ მოსახლეობა, განხილვები მიმდინარეობდა, იქ სამინისტროს წარმომადგენელი მოადგილე ბრძანდებოდა, ქამბატონი მზია თუ არ მეშლება გიორგობიანი და საკმაოდ აქტიურად უჭერდა მხარს ამ გენგეგმას. ბატონ თემურ, მოდით ცოტა ისეთი შემაჯამებელი კითხვა მექნება. თქვენი აზრით, რამდენად აქტიურად უნდა იყოს ადგილობრივი მთავრობა ჩართული ასეთი მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტაში და მოგვარებაში? რა თქმა უნდა აქტიური უნდა იყოს, იმიტომ რომ თვითონ ადგილობრივ მთავრობასაც ხელი ეშლება, ქალაქში ფაქტიურად ვერაფერს ვერ აკეთებს. ან თქვათ ფასადი შეცვალოს, ამის გაალამაზოს, რაღაც ის აშენების გადაწყვეტილება მიიღოს, ან რაღაცის შესაძლოა ფიზიკურად ბორდიულების მეტი ვერაფერს ვერ აკეთებენ. აი ამ მორატორიუმის გამო თვითონ ადგილობრივი ხელისუფლებას და რა თქმა უნდა მათი აქტიურობა ყველაზე დიდი უნდა იყოს. თუმცა ვერ არიან ხო ესე აქტიურები? აი ეხლა რატომღაც ეს თემა საერთოდ მივიწყებულია და არავინ ამაზე არ აქტიურობს, არ არის აქტიობა მაგალითად ამ თემაზე. არის როცა იყო დრო, როცა აქტიურობდა თვითონ მერი, ვთქვათ, დეპუტატიც იყო ჩართული, მაგრამ თითქოს ახედან დღევანდელი გადასახედიდან ისე ჩანს, რომ თითქოს მოჩვენებითი იყო ეს ყველაფერი. ბატონ თემურ, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, თავად ადგილობრივი მთავრობა ცდილობს უკვე რაღაცა თავისი ძალებით შეიმუშაოს გენგეგმის თავისი ვერსია. სწორად მაქვს ეს ინფორმაცია? თუ არ ვცდები, რომელიღაც კომპანიასთან აქვს კავშირი? ამას დეტალურად ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ეს არის თვითონ მერისთან არსებული, ეს კომპანიასთან არ არის საუბარი, საუბარი არის აიპთან. თვითონ მერიასთან არსებული არქეოლოგიური ზუსტი სახელი არ მაქვს ეს ამაიფის, რომელმაც მე მგონი აიღო ვალდებულება, რომ ალტერნატიულ გეგმას თვითონ წარმოადგენს. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ამ გენგეგმასთან დაკავშირებით? თქვენი აზრით, თავრობა მოახერხებს მცხეთის ყველა საჭიროებების გაწერას მასში? სრულლი ფიქრობ აქვს, მაგრამ ახლა რამდენად ეყოფა რესურსი ამ აიფს, თუნდაც ფინანსური, თუნდაც ადამიანური რესურსი, ახლა მოიხსენებათ მარტივი გასაკეთებელი აქ კომპეტენცია კიდე შეიძლება კონდეთ, მაგრამ რესურსი რამდენად ეყოფათ, აი ეს ჩემთვის და იმიტომ რომ აკოლის მაგალითად ქონდა ამის რესურსები, ფინანსები ქონდა საკმაოდ სერიოზული, ვთქვათ, კიდე სხვა ორგანიზაციები ყავდა და ჩართული და აი აქვს ამდენად ეყოფა ეს რესურსი, ცოტა ეჭვმებარება. კარგით, ეხლა რა ეტაპზეა გითხარით მცხეთის გენგეგმა? აი რა ეტაპზეა ეხლა ეს პროცესი თვითონ? აი ამ ეტაპზეა ზუსტად ელოდება, რომ წარმოადგინონ ალტერნატიული, თვითონ აკოლისმაც რომ შეცვალოს, ვთქვათ, რაღაც რედაქციები შეიტანოს და შეცვალოს და თვითონაც წარმოადგინონ ალტერნატიული. თქვენ კი ელოდებით ბოლო ვერსიას, ესე ვთქვათ, მაგრამ საინტერესოა ვადები თუ დაარღვიეს, თუ ჯერ კიდევ აქვთ ვადა, რომ წარადგინონ ეს ბოლო ვერსია? გარკვეული ვადა არის. როდემდეა ვადა ზუსტად, ხომ არიცით? ზუსტად ვერ გეტყვით. კარგით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და თქვენი დროისთვის, დაგემშვიდობებით. მადლობა, კარგა ბრძანება. აგროსიახლეები ამ დროისთვის დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს ერთ კვირაში. მანამდე კი ჩვენი გადაცემის ნახვა შეგიძლიათ აგროგარემო TV-ის მაუწყებელთა ალიანსის წევრი რეგიონული მაუწყებლების ეთერით, აგრეთვე ვებგვერდზე აგროგარემო G და Facebook-გვერდზე აგროგარემო TV. ნახვამდის.